საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი საუბრის თემა სულხან-საბა ორბელიანის იგავარაკი მეფე და ავსიტყვა. საერთოდ ადამიანები სხვადასხვანაირნი არიან. Ზოგი კეთილია, ზოგი ბოროტია. Რა თქმა უნდა, უკეთესია, როდესაც ჩვენ გარშემო კეთილი ადამიანები არიან. Მაგრამ არიან ადამიანები, რომელთა პირიდან ასე ვთქვათ, მუდმივად ავი სიტყვები გაისმის. Ავი არის ბოროტი. ისეთი სიტყვები, რომელთა შინაარსი ვთქვათ, ვნებას აყენებენ სხვა ადამიანს. Და ამიტომაც ასეთ ადამიანს შეიძლება უწოდოთ ავსიტყვა. Სწორედ ასეთი არის ამ იგავარაკის ერთი გმირი. იგავარაკში მოთხრობილია, რომ მეფეს ყავდა ერთი დაახლოებული კაცი. Მეფეს ბევრი დაახლოებული ადამიანი შეიძლება ყავდეს, მაგრამ მათ შორის იყო ერთი კაცი, რომელიც ისეთი ავსიტყვა იყო, რომ მისი პირიდან კარგი სიტყვა არ ამოვიდოდა. Შეიძლება ერთი შეხედვით ძნელთაც კი იყოს წარმოდგენილი ასეთი ადამიანი. Მაგრამ როგორც ჩანს, შეიძლება რომ ასეთი ადამიანებიც არსებობდნენ. თანაც ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ იგავარაკში როდესაც მოგვითხრობს რაღაც ამბავს, ჩვენ შემდეგ ის უნდა განვაზოგადოთ, ასე ვთქვა და გადატანითი მნიშვნელობით უნდა გავიაზროთ. ერთხელ მეფემ გადაწყვიტა, რომ წასულიყო ლაშქრობაში და თანაც ხანგრძლივად, თითქმის 5 წელიწადი უნდა მოშორებოდა მშობლიურ გარემოს. Და როდესაც წასასვლელად ემზადებოდა, მან მოიხმო ეს ავსიტყვა და უთხრა: აი ძალიან შორს მივდივარ ახლა, უნდა დაგემშვიდობო და იქნებ ახლა მაინც მითხრა ერთი კარგი სიტყვაო. Და მოველით ასე ვთქვათ, რომ გატეხსას ასე ვთქვათ ავსიტყვა თავისი ცხოვრების წესს და ახლა მაინც იტყვის კარგ სიტყვას, მაგრამ სულხან-საბა სათქმელი ესეც არის, რომ ადამიანი ეჩვევა, ცუდ საქმეებს ეჩვევა. ეჩვევა, ვთქვათ, ბილ სიტყვაობას, ეჩვევა ცუდი სიტყვების გამოყენებას და ამიტომაც შეიძლება, როდესაც დასჭირდეს რაიმე კარგის თქმა, მაშინ ვეღარც კი მოახერხოს და ამიტომ ადამიანი ფრთხილად უნდა იყოს, რომ აი ესეთი ცუდი და მავნე ჩვევები არ გაუჩნდეს მას. ასე რომ დაახლოებული რადგან არის ეს ავსიტყვა მეფესთან? ეს იმაზე მეტყველებს, რომ ის ავსიტყვა კი არის, მაგრამ ის მას შეუძლია კარგი საქმეების გაკეთება, ხომ? ისე ხომ არ დაიახლოებდა მეფე, მაგრამ ეს არის მისი, რა თქმა უნდა, დიდი ნაკლი. და წარმოიდგინეთ, რომ გამომშვიდობების დროსაც კი მან ვერ მოახერხა კარგი სიტყვის თქმა და ეს ასეთნაირად ახსნა. Მე რომ გითხრა ახლა კარგი სიტყვა, სანამ ამას ეტყოდა მეფე დაჰპირდა, რომ აი თუ კარგ სიტყვას მეტყვი, მე აუცილებლად საჩუქარს ჩამოგიტან, კაბას მოგცემო. არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ აქ არის კაბა ნახსენები. დღევანდელ მეტყველებაში კაბა ნიშნავს ქალის სამოს, მაგრამ ძველად კაბა ეს იყო მამაკაცის გრძელი სამოსი, ასე იწოდებოდა ისიც კაბად. და ავსიტყვამ უპასუხა, რომ ვეღარ დაბრუნდე, ვიღა მომცემს იმ შენ საჩუქარს და კარგი სიტყვას რატომ დავკარგოვო? აი ასეთნაირად უპასუხა ალბათ თავის საყვარელ მეფეს. საყვარელ მეფეს, როგორც გითხარით, იმიტომ ვამბობთ, რომ დაახლოებული ცხომ არ იქნებოდა, რომ არ ყვარებოდა ეს მეფე, ან რაიმე ნავსახური რომ არ ქონოდა მეფის წინაშე. მართლა წავიდა მეფე, გავიდა კარგახანი, 2 წელი 2 წელმა გაიარა და ავსიტყვამ მეფის უნახაობას ვერ გაუძლო. ამიტომ ესე იგი, სწორად დავასკვერით ჩვენ, რომ მათ შორის, რა თქმა უნდა, არის გარკვეული სითბო და სიყვარული. ვერ გაძლო და წავიდა თავისი მეფის მოსანახულებლად. მეფემ შორიდანვე მოჰკრა თვალი მას და რა თქმა უნდა გაფრთხილდა და თავის ვაზირს უბრძანა, რომ აბა ყიამყრალი მოდის და ნურავის ამბავს ნუ ვკითხავთო. ყიამყრალი, რა თქმა უნდა, გულისხმობს ისეთ ადამიანს, რომელსაც აქვს ცუდი ენა, ესე იგი ავი ენა აქვს და რომელსაც პირიდან სულ ავი სიტყვები ამოსდის. ამიტომ აი ასეთაც იწოდება და მეფეს ასე უწოდეს, რომ ის ყიამყრალი მოდის და ამბავი არაფერი არ კითხოთ, თორე აუცილებლად ავს გვეტყვის და ყველას დაგვამწუხრებსო. მხოლოდ და მხოლოდ ჩემი გოშიას ამბავი კითხეთო. გოშია ეს არის პატარა ძაღლი და ისეთი რა უნდა გვითხრას, რომ დაგვამწუხროს და დაგვადარდიანოს და დაგვანაღვლიანოსო? მართლაც ვეზირი მივიდა კაცთან და ასე მიმართა: კაც თმა წინა რო. ესეც რა თქმა უნდა საგულისხმოა, რომ სხვებიც
უბრალოდ კი არ მიმართავენ მას, არამედ იმ გვარის სიტყვებით მიმართავენ, რომლებშიც წარმოჩენილია ამ კაცის ბუნება და კაცს მაწყინარო, რას ნიშნავს? იმას, რომ მას შეუძლია ადამიანის წენა, უბრალოდ საუბრით, არა საქმით, არა საქციელით, არამედ უბრალოდ საუბრითაც კი შეუძლია, რომ ადამიანს გული ატკინოს. ამიტომაც მას ეძახის ასე, კაცს მაწყინარო. მეფის გოშია რას აიქვსო? ესე იგი, მეფის პატარა ძაღლი როგორ არისო? Და ჩვენმა ავსიტყვამ ასე უპასუხა, რომ მოკდაო. Რა თქმა უნდა, ამგვარი პასუხი იწვევდა კიდე შეკითხვას, ხო, რა მოკლა, რა დაემართა და ბუნებრივია, რომ ვაზირს ასეთი კითხვა გაუჩნდა, რომ კი, მაგრამ რა სჭირდა და რა მოკლაო? Და მან უთხრა, რომ მეფის თეთრი აქლემი მოკდა, იმისი მძორი ჭამა და იმითი მოკდაო. ესე იგი, გოშიას სიკვდილის ამბავი თავისთავად, რა თქმა უნდა, გულსატკენი იყო, მაგრამ უფრო მეტად გულსატკენი ამბავი უთხრა, როდესაც აქლემი სიკვდილის შესახებ აცნო, ხო? რა თქმა უნდა, ვაზირი დაინტერესდა, რა სჭირდა კი, მაგრამ აქლემს რამ მოკლაო? Და შემდეგ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, უფრო ცუდი ამბავი უთხრა ავსიტყვამ. მეფის დედა გარდაიცვალა და აქლემს ავკიდეთ სამარემდე, იმან მიიტანა მისი ცხედარი და სწორედ იმან მოკლაო. რა თქმა უნდა, მეფე ამას ყველაფერს ისმენდა და გულზე ცეცხლი მოეკიდა და ცუდად გახდა. რა თქმა უნდა, უბრალოდ კი არა წინა, არამედ ძალიან გული ეტკინა, გული გაუსკდა, შეიძლება ასეც ვთქვათ, აქ წერია, რომ მეფეს გულზე ცეცხლი მოედო. ეს არის ხატოვანი გამოთქმა, გულზე ცეცხლი მოედო და იმას ნიშნავს, რომ აი მეფემ ძალიან განიცადა, ძალიან აღელდა ეს ამბავი, რომ მოისმინა დედის სიკვდილისა. Და ახლა თვითონ იკითხა, რომ რა მოკლა კი, მაგრამ რა დაესენაო? სენი საერთოდ ნიშნავს ავადმყოფობას და დაესენა ეს ამას გულისხმობს, რომ კი, მაგრამ რა ავადმყოფობა შეეყარა ისეთი, რომ მოკდაო? აქ მოკდაო არ წერია, წერია საწუთრო, ესე იგი, აქ მოკდაო წერია, მაგრამ სიკვდილის აღმნიშვნელი სხვა გამოთქმებიც არსებობს და ჩვენ აქ ამასაც შევხვდებით. ავსიტყვამ ტირილით მოახსენა, პირიმზე დედოფალი გარდაიცვალა. ოღონ ეს ასე გამოხატა, პირიმზე დედოფალმა საწუთრო დასცალაო. აქ ყურადღებას იქცევს, რა თქმა უნდა, სიტყვა პირიმზე დედოფალი. პირიმზე ეს არის მშვენიერების, სილამაზის აღმნიშვნელი და ასე მოიხსენია მან დედოფალი. ხოლო საწუთრო დასცალა ნიშნავს, რომ გარდაიცვალა, მოკვდა. საერთოდ ქართულ ენაში ბევრი გამოთქმა არსებობს, რომლის შინაარსი სწორედ ეს არის, რომ მოკვდა, გარდაიცვალა. აი მაგალითად, საწუთრო დასცალა. Არის კიდევ მაგალითად, თქვენი ჭირი წაიღო. Და კიდევ სხვა გამოთქმებიც არსებობს, რომლებიც შეიძლება გავიხსენოთ, როდესაც საუბრობთ ამ თემაზე. Და საწუთრო დასცალა და მისმა ნაღველმა მოკლაო. Რა თქმა უნდა, ეს ამბავი იყო თავზარდამცემი მეფისათვის, ამიტომ მეფემ წვერგლეჯით კითხა. ესე იგი, დიდი ტკივილისაგან მან წვერის გლეჯა დაიწყო და ამგვარად გამოხატა თავისი გლოვა და თავზარდაცემა. კი, მაგრამ იმას რა აღარ დაემართაო, ესე იგი, დედოფალს რა დაემართაო? Და ავსიტყვა მოახსენა, თქვენი ძენი და ასულნი ყვავილმა გაწყვიტაო. ყვავილი ეს იყო საშინელი ავადმყოფობა, ეს შავი ჭირის მსგავსი, რომელიც ეპიდემიასავით ვრცელდებოდა და ყველას უმოწყალოდ ხოცავდა. ფაქტობრივად შავი ჭირის მკურნალობა არ შეიძლებოდა, ყვავილის მკურნალობა, და აი ესეთი რა მოთხრა, რომ თქვენი ვაჟები და თქვენი ასულები ყველა ყვავილმა გაწყვიტაო. რა თქმა უნდა, მეფეს უფრო მეტად დაეცა თავზარი, ისეთი სიმწრით აღივსო, რომ ვეღარ გაუძლო ამას, თავში ცემა დაიწყო და იკითხა ბოლოს, აი ესე როგორღაც იკითხა, ალბათ ძრივს წარმოთქვამდა სიტყვებს, რომ ალბათ სასახლიდანაც არაფერი აღარ დარჩებოდა, ალბათ ყველაფერი განადგურებულია ჩემ სასახლეშიო. და ავსიტყვამ შვიდად უპასუხა, სანამ იქ ვიყავი, სასახლეში ბზეს აყრიდნენ, ბზე არის პურს, რომ გალეწავენ, რაც დარჩება იმას ბზეს უწოდებდნენ. ბზეს აყრიდნენ და მეტი აღარაფერი ვიციო. ეს იმას ნიშნავს, რომ ბზეს რად განყრიან, ესე იგი, იქ უკვე მართლაც განადგურებულია და გავერანებული არის ყველაფერი. და აი ასეთი პასუხი მისცა. და ბოლოს ასეთი დასკვნა არის იგავარაკისა, რომ თურმე ყველა მისი ნათქვამი ტყუილი იყო და კაცთა საწყენად იყო მოგონილი. რა თქმა უნდა, ავსიტყვამ მიაღწია ასე თქვა საწადელს, მივიდა მეფესთან და დაამწუხრა, რაც მისთვის იყო ჩვეული. ეს უნდა ვთქვათ ერთი რამე, ძალიან მნიშვნელოვანი, წეღანაც რომ ვთქვით და გავიმეოროთ, რომ ადამიანი არ უნდა მიეჩვიოს ავსიტყვაობას, იმიტომ რომ
მეფე მას უყვარდა, სხვანაირად ხომ არ მოენატრებოდა და არ წავიდოდა მოსანახულებლად. Და იმის ნაცვლად, რომ მისთვის რაღაცა სასიამოვნო, გასახარებელი ამბები მიეტანა და მეფე გაებედნიერებინა. პირიქით, ისეთი ტყუილები თქვა, ისეთ ამბებს მოუყვა, რომ მეფე კინაღამ გადაჰყვა აი ამ ამბების მოსმენას. ერთი სიტყვით, აი ესი გავარაკი შეგვაგონებს, გვასწავლის, რომ ადამიანი ცუდ სიტყვაობას, ავსიტყვაობას არ უნდა მიეჩვიოს. საერთოდ, სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა. ეს შეიძლება თქვენ ცხოვრებაშიც გამოგიცდიათ. აი, როგორ შეიძლება სიტყვით სიმხნევე მიანიჭო ადამიანს, ან როგორ შეიძლება სიტყვით გული მოუკლა. სულხან-საბას აქვს იგავარეკები ამის შესახებ, მაგალითად ენით დაკოდილი, რომელშიც მოთხრობილია კაცისა და დათვის დაძმობილების ამბავი. იქ როგორც ვიცით, დათს უმას მინძლებს კაცი და ცოლი გამომშვიდობებისას იტყვის, რომ ყიამყრალ პირყარ სტუმარს ვერ ვიტანო. აი ამ გვარი შეურაცხყოფა მიაყენა მან დათს და დათმა ეს ვერ დაივიწყა და როდესაც ერთჩვენიერ დღეს ნადირობაზე წასულ, სანადიროდ წასულ კაცს შეხვდა ისევ დათვი, დათმა სთხოვა, რომ ცული დამარტყიო. და კაცმაც დაარტყა და გავიდა ისევ კარგახანი და ისევ შეხვდნენ ერთმანეთს კაცი და დათვი. და მაშინ დათმა უთხრა, რომ შენი ცულით დაკოდილი მომირჩა ჭრილობა, რომ დამკოდე და დამჭერი, მაგრამ შენი ცოლის სიტყვებით მოყენებული ჭრილობა არ მომიშუშტაო. და აი ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ მეორე ადამიანს, როდესაც ველაპარაკებით და ჩვენს ყოველ სიტყვას ყურადღება უნდა მივაქციოთ. ვეფხისტყაოსნიდან მინდა ერთი აფორიზმი გაგახსენოთ. იქ წერია: გველსა ხვრელით ამოიყვანს, ენა ტკბილად მოუბარი. აქაც იმის შესახებ არის საუბარი, რომ სიტყვას, ტკბილ სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა. და იმ წიგში, რომელსაც სიბზნესიც რუისაქვია, რომელიც სულხან-საბამ დაწერა და რომელშიც აი ეს იგავარაკიც არის შეტანილი, ძალიან ბევრი შეგონება არის ამის შესახებ. და რა თქმა უნდა, ჩვენ არამხოლოდ უნდა წავიკითხოთ ეს იგავარაკები, არამედ უნდა შევეცადოთ, რომ გავითვალისწინოთ, მიუბაძოთ იმ კეთილ პერსონაჟებს, ხოლო რომელნიც არიან ბოროტნი, სიძულვილით ახსავსენი, შევეცადოთ, რომ მათ არ მივემსგავსოთ. და ამიგავარეკით კიდევ, როგორც გითხარით, ის იყო ამიგავარეკის მნიშვნელოვანი სათქმელი, რომ სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა და ადამიანი უნდა მიეჩვიოს, რომ კეთილად, ტკბილად ილაპარაკოს. გმადლობთ ყურადღებისათვის.